საქართველოს მრავალსაუკუნოვანი ქვეყანა არის, დიდი ისტორიის მქონე და შესაბამისად მისი რელიგიური სიტუაციის კვლევაც ამ თვალსაზრისით საინტერესოა. იმიტომ რომ ქართულმა ყოფამ ნაწილობრივ მაინც შემოინახა ძველი არქაული სააზროვნო სისტემის ზოგიერთი ელემენტი, შემდგომ ფორმირებული ადგილობრივი ქართული რელიგიური სისტემის ფრაგმენტები და შემდგომ უკვე ხანგრძლივი 15 საუკუნოვანი ქრისტიანობის ისტორიით განპირობებული სულიერი ცხოვრება. ვინაიდან საქართველოს თაბარი იყოფა მთის ნაწილად და ბარის ნაწილად, ეროვნული ტრადიციების უდიდესი ნაწილი საქართველოს მთაშია შემონახული. ამ მხრივ კიდევ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის სვანეთი, როგორც ზემო სვანეთი, ასევე ქვემო სვანეთი და აწოკუპირებული აფხაზეთის სვანეთი დალის ხეობა, სადაც შემონახული არის უძველესი ქართული რელიგიური სისტემის არაერთი ფრაგმენტი, როგორც სინკრეტული, ანუ ძველი არქაული რელიგიური სისტემიდან მომდინარე ელემენტები, ასევე ქრისტიანული კულტურით განპირობებული ელემენტები. სვანეთში არის შემონახული, შემორჩენილი ძალზე ბევრი და საინტერესო ადათი, ჩვევა, ტრადიცია და არის მცდელობა და თქვა რომ თითქოს ეს არის წარმართული. ჩვენ ახლა მოგეხსენებათ ათეიზმის ეპოქიდან გამოვედით და კარგად მახსოვს იმ დროს მე ვსწავლობდი ათეიზმის დროს მასიურად ამბობდა ყველა რომ ეს არის წარმართული ადათი და ჩვევა. დღეს ასწავლებ. ისა გავეცანე ქრისტიანობას და შევხედე როგორ არის მდგომარეობა. ნახე რომ ეს არის ფაქტურად ძველი უძველესი ქრისტიანული ტრადიციები. მithmetinda რომ თამ შემოინახა ძველი ადათი და ჩვევები და ტრადიციები, რომელიც ჩვენ არ უნდა დავევერწყოთ. ეს არაა წარმართობა, ესაა ქრისტიანობა. თან ღრმა ძველი უძველესი ქრისტიანობა ის ძალზე პატივსაცემია. ჩვენ გვაქვს 2000 წლოვანი პირდაპირობა ქრისტიანობა, ჩვენში იქადაგეს თვითონ მოციქულები. და მოციქულებმა როცა იქადაგეს, შემოიტანეს სწავლება და ახლა იმ სწავლებას, აი როცა ლიტერატურას გაეცნობი, ქვია იუდაური ქრისტიანობა, აი ესეთი იუდაური ბერძნული ქრისტიანობა, ანუ სახე შემოიტანეს. და შემდგომ როცა გავიდა საუკუნეები, მე-4 საუკუნეში წმინდანმა შემოიტანა უფრო ასე ვთქვათ ბერძნული სახის ქრისტიანობა, ანუ რაც საბერძნეთში იყო მიღებული. და ეს რაც იყო მოციქულების დროს შემოტანილი, ანუ მოციქულების მიერ შემოტანილი სარწმუნოებრივი, ანუ ფორმები, ესე სარწმუნოება ერთდაიგივე იყო, მაგრამ გარეგნული ფორმები რაც იყო. ეს გარეგნული ფორმები უფრო შემოინახა მთამ. ანუ მთამ შემოინახა არა მარტო წმინდანობის დროს შემოტანილი, არამედ კიდევ უფრო ძველი მოციქულებისგან შემოტანილი. ძალიან საინტერესო არის ზოგიერთი ისეთი რიტუალი, რომელიც ერთის შეხედვით სრულიად უცნაური და ეგზოტიკური ეჩვენება დღევანდელ მნახველს. მაგრამ მათი სიღრმისეული კვლევა ავლენს ძალიან საინტერესო და მრავალპლანიან კულტურულ ფენომენს. არის რიტუალები, რომლებიც აი ზედაპირული შეხედვით ადამიანს თითქოს და ვერაფერს ეუბნება, მაგრამ მათი დეტალური ანალიზი მეტად საინტერესო სურათს გვიდებს თვალწინ. დიდაბ ჩხადაღო მადლიერა მადიშკოში
Mama upel isko ortaca abxay kaca qırad jodiya kaca qırad badliyera badishko shida bachqadi iswi gursh burshdi badliyera badishko shaqo badliyer chiad gi xishda qoy aqo ja qıral gura badliyera badishko shida bachqadi aqo imo chardes gura minashier kukurishulu baqilna qaribo chardes la parchqad chiag da pshirda xochebi drevtaris kalla xo gavartleba gavarjoba gaxareba atxiadi atpishil badliyera badishko shida bachqadi amen დიდაბ თქვა badliyera badishko სვანეთში ყველა თემი საინტერესოა თავისი ეთნოგრაფიული ტრადიციებით და მათ შორის გამორჩეული არის უშკულის თემი. უშკულის თემში შემონახული არის ერთი კონკრეტული რიტუალი, რომელიც სხვაგან დავიწყებულია. თუმცა სავარაუდოდ ისიც უნივერსალური იქნებოდა მთელი სვანეთისათვის და ზოგადად ქართული ტრადიციებისათვის, იმიტომ რომ ჩემი პირადი აზრით ეს რიტუალი სახელად ლირჰი დაკავშირებული არის ძველი ქართული ჟამის წირვის ტრადიციებთან. რომლის ფორმებიც იცვლება დროთა განმავლობაში, სვანეთი უმდიდრესია იმ თვალსაზრისითაც, რომ აქ შემონახულია ჯერ კიდევ იერუსალიმური ტიპიკონის ელემენტები, ანუ მე-11 საუკუნემდელი ქართული საეკლესიო ტრადიციები. უშკულის თემის მოსახლეობა დღესაც ასრულებს ამ რიტუალს, გამთენიისას ადრე მამაკაცები იკრიბებიან, ლოცულობენ, ლოცვა მიმართული არის თემის მშვიდობიანობისაკენ, ბედნიერების მოპოვების სურვილით, მშვიდობა, სიხარული, სიკეთე თემში და გამთენიისას სრულდება ეს საინტერესო ლოცვა, რომელსაც ახლავს სრულიად უნიკალური საგალობელი, ხალხური საგალობელი, რიჰო. და აქ ტექსტიც საინტერესო არის ამ ლოცვითი ტექსტისა. საერთოდ სვანური საგალობლები იმ ხრივაც არის საინტერესო, რომ მათში ორი სხვადასხვა ეპოქის დანაშრევი შეინიშნება. პირველი, რომ ეს საგალობლები არის ძალიან ძველ დროს წარმოქმნილი, თავისი პოლიფონიური ჰანგით, თავისი იმ კონკრეტული ეთნომუსიკალური ნიშნებით, რაც ჰანგის სიძველეს მიუთითებს, მაგრამ ქრისტიანობის შემოსვლის შემდეგ მათში ხდება ქრისტიანული სულისკვეთების ჩართვა და გარდაქმნა ამა თუ იმ საგალობლისა. აი რიჰუ ამ შემთხვევაში ღვთისმშობლისადმი, მთავარანგელოზებისადმი მიძღვნილი ჰანგიც არის, მაგრამ უძველეს ხანაში მას შესაძლოა, როგორც ეს ეთნოგრაფიაში არის გამოთქმული მოსაზრება, აი დილის, გამთენის, ცისკრის ვარსკვლავისადმი მიძღვნილი რიტუალის ფუნქცია ჰქონოდა საგალობელს შეძენილი. ჩვენ დროში ეს ამ სახით სინკრეტული სახით გვაქვს მოწოდებული და ყოველ წელს უშკულის მოსახლეობა ამ რიტუალს, როგორც ვიცი, შარშან შესრულდა და იმედია კვლავაც გაგრძელდება ამ რიტუალის არსებობა, რადგან მასში არის უძველესი სააზროვნო შრეები წარმოდგენილი შერწყმული ქრისტიანობასთან და ამაში ცუდი ნამდვილად არაფერი არ არის. ეს არის სულთა მობრძანების, სულთა მიგებების რიტუალი, რომელიც არსებობდა როგორც ადრეულ სამყაროში და თითქმის ყველა ეთნიკურ კულტურაში, განურჩევლად მათში არსებული პრიმიტიული რელიგიური ფორმებისა თუ მონოთეისტური რელიგიური ფორმების არსებობისა, ეს იყო უნივერსალური სიუჟეტი, რომელიც მთელ მსოფლიოს ახასიათებდა. აი ქრისტიანობის შემდგომ უკვე ამას ემატება ქრისტიანობით განპირობებული მოტივები. და ესეთი საინტერესო ფრაგმენტები ამ სულთა მოხსენიებისა, სულთა მობრძანებისა და მათდამი პატივისცემის გამოხატვისა შემონახული არის სვანეთში. არა მხოლოდ სვანეთში, არამედ სვანეთიდან საქართველოს სხვა მხარეებში მიგრირებულ მოსახლეობაშიც. რიტუალი არის მეტად საინტერესო ვიზუალურადაც, ერთ კონკრეტულ დღეს, როდესაც მძიმე მარხვა არის განცხადების, ანუ დღევანდელი ნათლისღების, რომელსაც ძველ ქართულად გამოცხადება ერქვა და ეს ტერმინი სვანეთში, ხევსურეთში განცხადების სახით არის შემორჩენილი, აი წინა საღამოს თითქოს და იწყება სულთა მობრძანება თავიანთ მშობლიურ სახლებში, ამას თან ხვდებიან შესაბამისი ინტერიერის მოწყობით, კარმი დამოსაგულდაგულოდ დაწყრიალებით, სპეციალური სარიტუალო კერძების მომზადებით, აბსოლუტური სიჩუმით, სიწყნარით და სულიერი სიმშვიდით. იმის მიხედვით, თუ იმ წლის საეკლესიო კალენდარი როგორ არის აგებული, ზოგჯერ უფრო ხანგრძლივი ციკლისა არის ლიფანალის ციკლი, ზოგჯერ ხანმოკლე არის. და ყოველი დილა საღამო შუადღე მიძღვნილი არის ამ სულების პატივისცემისათვის. ეს გამოიხატება როგორც ხალხურ ლოცვებში, ასევე სპეციალური სარიტუალო საკვების მომზადებაში და სუფრის დაგებაში, დაფენაში. დაფენა, აი აქედან მომდინარეობს ამ ლიფანალის, ანუ საკურთხის დაგების ტრადიციებიდან არის ეს ყველაფერი მომდინარე. დიდაბ ჩხადავი სოქრის და მაცხარ მადლიერა მათიშკოში.
ჯექორარი ლამქორი სკოტოლი უშხშუხირშუნი მაჰადი დაბაჩქად მადლიერა მადიშკოში ლიფანალი მიშლავოი ოჯახის უფროსი თხოვდა მიცვალებულებს რომ მოსულიყვნენ მის სახლში და მათ დახვდებოდათ ისაც ოჯახს შეეძლო თხოვდა ოჯახის სიკეთეს ჯანმრთელობას გამრავლებას საქონლისა და დოვლათის სიმრავლეს მერე ამ თელამ დღესასწაულის განმავლობაში სიწყნარე იყო აუცილებელი სიწყნარე სიმშვიდე სოფელში უბრალო მამაღალ სიტყვას ვერ გაიგონებდი ანასი მამა სვანესი ვადოს ქრისტიანათე დუჯიგათხ ანა მამასი ხო ჩაჭაკლია ის ყველა მხუხენ ხარ ის ყველა უარლადუსია სვაჟი ხარშონდა სისი ხოფანას ჟახალუნდოშ ის ხო ამშობილა ხან კაჟირობდნენ ესტორიში ხან პოლისკი აშხან რამენიში ვადოშხან აჯარის ვიდეთ მამიშვილი და შემდგომ ბოლო დასკვნითი დღე არის ეს სულთა გაცილების დღე, რომელსაც ასევე ლოცვა ახლავს ოჯახის უფროსი დიასახლისისა, რომელიც ევედრება ღმერთს, რომ ქრისტე მაცხოვარო, სადაც ბამბა იყოს დაფენილი და თაფლით და თოვდეს, აი აქ იყოს ჩვენი სულების სამყოფელი. აი, მაგრამ ამ ყველაფერს ძალიან საინტერესო გარეგნული იერსახეც აქვს, რაც დღევანდელი დესაკრალიზებული ადამიანისათვის საკმაოდ უცხო არის საყურებლად. Iisus Kristus uciklat xalaqons. Uciklat nashukishta. Uciklat neti uciklat. Xadis ყოფის. დიდება შეკადმალიერა მათიშკუში. აჯილეთ კი არ ვარგო. ლაკონს ვაკრათ იესო ქრისტე ასვანა ხუჭითი ალახნიშბებეჩი. ნილჩედი აჯახლახლა ჩედიშმი მომა შვიო. ხორციელის კვირა ქრისტიანული ტრადიციით შექმნილი ერთ-ერთი კვირეული დიდმარხვის, რაც დიდმარხვას წინ უძღვის, ხალხურ ყოფაში, განსაკუთრებით კი ლეჩხუმში, რაჭაში, სვანეთში, სამეგრელოს მთიან ნაწილში და ბევრგან სხვაგანაც არის მეტად დატვირთული იმ თვალსაზრისით, რომ წინა პლანზე მოდის კულტურულ-სამეურნეო ტიპი და ამ კულტურულ-სამეურნეო ტიპთან იქ ცხოვრები ადამიანის დამოკიდებულება. აი ამიტომ ხორციელის კვირის ის საეკლესიო ტრადიციები, რაც ყველა ჩვენგანისათვის ცნობილი არის, მთიან მხარეებში კიდევ თავის ორიგინალურ ფორმას იძენს. აი ამ ხორციელის კვირის ხალხური რიტუალები მიძღვნილი არის იმისკენ, რომ მესაქონლეობა განვითარდეს, საქონლის წველადობა, საქონლის ნაყოფიერება, მშვიდობიანობა გაიზარდოს და ეს შესაბამისად მეტად საინტერესო ორიგინალური ხალხური რიტუალებითაც გამოიხატება. ახაც გადაცილებული მანდილოსანი სპეციალური კიდობნიდან, სადაც სპეციალურად მხოლოდ ლოცვისათვის საჭირო კვერების, სარიტუალო პურების, ხალხური სეფის კვერების, რომელსაც სვანურად ლემზირ ჰქვია, აი ამათთვის განკუთვნილი იყო კიდობანი, მასში შენახული იყო სპეციალური ფქვილი, გამოაცხობდა ამ შესაბამის კვერებს მარხვაში, სამარხოს და ხსნილში სახსნილოს და აი ამ დღისათვის მზადდებოდა ეს სარიტუალო პურები, ამაში აქტიურად იყვნენ ჩართული ოჯახის ყველაზე პატარა წევრებიც, ბავშვებიც. იქ სვანეთში ისინი გვაქვს, რომ ჩამოყრი პირდაპირ შუაში.
იქითაც საქონელია, აქითაც საქონელი და შუაში დიდი ადგილი არის, ოღონდ სუფთა, კარგი, აი ასფალტი, რასაც ქვია ისეთი და იქ იყრება. არა, ეხლა ჩვენ სამოვყრით ფივაში. ადიოდა ოჯახის უფროსი დიასახლისი დარბაზში, სადაც სათივე იყო და შუა ხვრელიდან სვანურად ასაც სულდუმქვინდა ერქვა, აი ამ დღეს ხალხური ლოცვის შესრულების შემდეგ გადმოყრიდა ამ კვერებს და იყო ბავშვებში ერთი სიცილი თამაშობა ხალისი, რომ რაც შეიძლება მეტი ეს სარიტუალო კვერი მოეკრიბათ, შეეჭამათ. ესე იგი, აქ არის ხალხური დამოკიდებულება, როგორ რომ ხორციელის კვირა არის, ამის შემდეგ უკვე ხორცით მარხვა იწყება, ანუ აღება ეწოდება ამ კვირას ხორციელის აღება და აი ამ დღეს ლოცვა ვედრება საქონლის მშვიდობიანობისათვის, წველადობის მომატებისათვის, ბავშვების ჯანმრთელობისათვის და მთლიანად აი ეს რელიგიით შექმნილი რიტუალი ხალხურ ყოფას აი ამ სახით მიესადაგა. ამ ტიპის რიტუალები ოდნავ განსხვავებული სახით გვაქვს რაჭაშიც, ლეჩხუმშიც და საქართველოს სხვა მხარეებშიც, სადაც კი მესაქონლეობა იყო განვითარებული. ეხლა მივდივართ სახში და ეს თვა უნდა დაუყაროთ საქონელი.